გამარჯობათ, ამ ვიდეოში აგიხსნით თუ როგორ ვიშოვოთ ფული სახლიდან გაუსვლელად. პირველ რიგში უნდა შეხვიდეთ მოცემულ ლინკზე, რომელსაც მე ამ ვიდეოს მოვაყოლებთ და დარეგისტრირდეთ. მიყვეთ თანმიმდევრულად. რეგისტრაცია არის ძალიან მარტივი, მიუთითებთ თქვენ მაილს, პაროლს, გაიმეორებთ პაროლს და სურათზე მოყვანილ კოდს. შემდეგ მაილზე მოგივალთ ლინკი, რომელიც დაგეხმარებათ გააქტიურებაში თქვენი ანგარიშის. რას იხდის რუკაპჩა? მოდი შევიდეთ და ამაში თქვენ თვითონ დარწმუნდებით. ეს არის მთავარი გვერდი, სადაც შედიხართ. მინიმალური თანხა რაც შეგიძლიათ გამოიტანოთ, ეს არის 30 რუბლი WebMoney-ის და სხვადასხვა ინტერნეტ საშუალებების, ინტერნეტ ბანკის საშუალებით. თითოეულ, აი დავიწყოთ, შეყვანილ კოდზე გვაძლევს საიტი ერთ რუბლს, ასე ვთქვათ. აი მაგალითად შევიყვანოთ მოცემული სიტყვა. და ველოდოთ შემდეგ. ასევე იქნება. ცოტა პრობლემა ის არის, რომ მოგვიწევს ხოლმე ხშირად კლავიატურის ენის ცვლა. ამ მოცემულ დროში უნდა ჩაეტიოთ. უმჯობესია ეს მოცემული სიტყვები არ შეგეშალოთ. აი მოცემულ სიტყვაზე იხდის ერთ რუბლს. ეს ამ წამსვე აისახება ამ მომენტში. ამ გასვლის შემდეგ თქვენ შეგიძლიათ ჩვეულებრივ დაბრუნდეთ, ისევ გააგრძელოთ. დაახლოებით 10 შეცდომის შემდეგ საიტი ცოტა ხნით, ასე ვთქვათ, გბლოკავთ და გეუბნებათ, რომ გეტყვით თუ რა სიტყვები მოგივიდათ შეცდომით და გაძლევთ საშუალებას წაიკითხოთ, ასევე ცოტა ხნის შემდეგ შეგეძლებათ ისევ ხელახლა დაწყებას. სტარტის მიცემის შემთხვევაში იწყებთ, ანგარიში გერიცხებათ ბალანსზე, გადახდის საშუალებები ვნახოთ, როგორც გითხარით, მინიმალურია 30 რუბლი, რომელიც შეგიძლიათ გამოიტანოთ. ეს არის ახალი პროგრამა, რომელიც დაგეხმარებათ ფულის შოვნაში. თუ გაქვთ სურვილი, რომ იმუშაოთ, ეს არის ჩემი დღევანდელი ნამუშევარი, რაც ვიმუშავე. 7 რუბლი და 10 კაპიკი, ასე ვთქვათ. თუ დაინტერესდებით, ამ ვიდეოს მოვაყოლებ მე ლინკს და დარეგისტრირდეთ. მადლობთ ყურადღებისთვის.